2017 წლის გაზაფხულიდან სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევები აღდგება. გადაწყვეტილება დღეს ეროვნული უშიშროების საბჭოს ხდომაზე მიიღეს. იმ მიზეზით, რომ თავდაცვის მინისტრის მიერ წარდგენილი პოზიციები ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის და შეიარაღებული ძალების მზადყოფნის არგუმენტებს ეფუძნებოდა, საბჭოს წევრებმა საგაზაფხულო გაწვევის განახლების საკითხს მხარი დაუჭირეს. შეგახსენებთ, წვევამდელთა გაწვევის წესი თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა თინათი ხიდაშელმა 27 ივნისს გააუქმა. მიზეზად ყოფილმა მინისტრმა განიცხადა, რომ შეიარაღებულ ძალებს იძულების წესით მიყვანილი სამხედრო მოსამსახურეები არ სჭირდება.